L-am și uitat pe spate, nu aleco. Salve Pete, salve Pete, adios care le ma tot fa pe toți. Ba nu aleco, tu șeiți lebe, da, uiți im ganț ha debit romășiți, are să amtară bă organizație bi, sărtima neațilma, gupma romeliți gaertie nebuli hart, ademeni suplebata sahși gamohate, tkoni poziția, im campanis de procesis, politicuri procesis, ce izle bă amăs da ercoas, tavistavat, tau bazer romeliți gaciagda, isfedis, samartreni arceune bismier, tertimete de kembers gamohate nebuli ganț ha debi șem de gromeliți ce heboda, hmebis paraleluri datului ședegebis, da zustebas. Ra aris tkueni am organizaciebis poziția da raze aptkhilebt tu sheizleba itkvas politikuri procesis monatsilebs da aramkholot. აღნიშნავ, რომ საზოგადოებრივი ორგანიზაციები, მათ შორის დამოუკიდებელი ორგანიზაციები, უბრალოდ აკვირდებოდნენ არჩევნებს, წელს თავითვე გამოეხმარნენ ინდივიდუალურად სოციალურ ქსელებში და თავისი და ის განცხადება დაკავშირებით და ერთგვარად სოლიდარობა ყველა გამოიყოფა და ორგანიზაციას სწორედ იმ მე პირობებში, როდესაც ორგანიზაციის წინააღმდეგ აღმოჩნდა არაჯანსაღი კრიტიკა ადამიანის უფლებათა სახლების ფონდის, სახლის ფონდის, ეს არის საერთაშორისო ორგანიზაცია და თბილისის ადამიანის უფლებათა სახლის წევრი ორგანიზაციების სახელით განცხადება გუშინ გავრცელდა. ზოგადად ვთქვი, რომ ადამიანის უფლებათა სახლის და ასევე საერთაშორისო ქსელის უფლებათა სახლების ფონდის პრიორიტეტული არის. Ba nu aleco, zalian sudat, sustat ismis hmat kwenida. Și să trebelianu microfon să tahlus mi danut. Ai este tu și ele, baba, ca? Tia? Prioritatea lui Mimar. Ucete si ia bevrat, ok. Sored, batam ce tam, harta ce era, da, rotesat sa zbatul organizație piscina, de impinare obs, alegea să avem campania, au istavat sahlepis xeli, au celebs, sored, logicuri, porom, pușin, au cel, da, a ce nu ați hate, ba, demen suplebata centri, aris, ceuri organizația, filis, demen suplebata sahle, da, au istavat, am ganț hate, ba, ხელსაწერს ჩვენი პოზიცია, რომ აუცილებელია ის პედის მიერ პარალელურ დაწყების შედეგებში აღმოჩენილ პროგრამულ ხარვესთან დაკავშირებით გავრცელებული განცხადებები და მით უფრო ქმედებები არ გასცეს ჩანსახ დისკუსიას და კრიტიკას. ჩვენ ნახეთ ძირითადად უფრო ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან, თუმცა არის ოპოზიციის წარმოადგენელთა მხრიდანაც ასევე ისეთი განცხადებები გავრცელებული და ბოლო დღეების განმავლობაში ისეთის წინააღმდეგ, რაც ჯანსაღი კრიტიკის ფარგლებს ცდება და უფრო მეტად შეიძლება იღებს ბულინგის სახეს, რაც ვფიქრობ საზიანოა დემოკრატიული პროცესებისთვის და მნიშვნელოვანია, რომ ეს ასე ვთქვათ, კუდიანებზე ნადირობას არ დაემსგავსოს და არ მოხდეს ქვეყნამცველი და ასევე კურებელი ორგანიზაციების დემონიზება, რაც სამწუხაროდ არ არის სიახლე პოლიტიკურ ცხოვრებაში, როდესაც პოლიტიკოსები სწორედ მიმართავენ ასეთ ნაბიჯებს. ზოგადად, როგორც ადამიანი არის საკუთარ თავთან მართალი და თავის სიმართლეში დარწმუნებული, ასევეა ორგანიზაციას და როცა ობიექტური მიუკერძებლო ორგანიზაცია პოულობს შეცდომას თავის საქმიანობაში, ლოგიკურია, რომ ეს შეცდომა გაცნობოს საზოგადოებას, რათა ის თავის თავთანაც მართალი იყოს, არ იცხოვროს ტყუილში და საზოგადოებასაც როულად მიაწოდოს ინფორმაცია თავისი ობიექტური საქმიანობიდან გამომდინარე. სწორედ ეს გააკეთა ისფეთმა და პირიქით, ესე რომ არ ყოფილიყო, ნამდვილად ეს უფრო იქნებოდა კრიტიკის საგანი. დიახ, გუშინ იყო ეს კიდევ თემა მართველი პარტიის განცხადებების წარმომადგენელთა და ლიდერების განცხადებების, მათ შორის ირაკლი კობახიძის, გრძელდება ეს პროცესი და კამპანია, რომ იტყვიან ბოდიშს ბოდიშზე ითხოვენ ორგანიზაციისგან.
მოკლედ ასეა როგორც არის მიმდინარეობს ეს პროცესი. მე მინდა რომ ჩვენი საუბრის დარჩენილი ნაწილი გადაცემის ამ ნახევარში დავუთმოთ იმ ვითარებაზე მსჯელობას, რომელიც ასახული არის თქვენს ანგარიში, თქვენი ორგანიზაციის მიერ მომზადებულ არჩევნებზე მონიტორინგის ანგარიში და ეს შეეხება იმ რეგიონებს, სადაც თქვენი დამკვირვებლები მუშაობდნენ არჩევნების წინასაარჩევნო პერიოდში, არჩევნების დღეს და აკვირდებოდნენ ვითარებას, პროცესებს, ამუშავებდნენ ინფორმაციას. ეს არის აჭარა, იმერეთი და სამცხე-ჯავახეთი. მე რასაც გადავხედე ის დარღვევები, რაც არის ასახული, საკმაოდ სერიოზული დარღვევები ამ ანგარიში, შეიძლება ითქვას დიდწილად არის ტიპურიც იმ დარღვევებისა, რომლებიც სხვა ორგანიზაციების წინასწარ შეფასებებში აისახა. Tu შეიძლება რომ ყველაზე მნიშვნელოვანი გამოვყოთ მათგან. Მე ასე დავარქვი ჩვენს ამ გადაცემის ამ ნაწილს არჩევნების ციფრებს მიღმა. Და ეს არ არის უმნიშვნელო, ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია. Ამ ყველაფრის გაანალიზება თუ რა ვითარებაში, რა გარემოში ჩატარდა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები, რომელიც როგორც პროცესი ისე გამოვიდა, რომ ჯერჯერობით შეიძლება ითქვას პოლიტიკურ პროცესს და მის შედეგს გულისხმობ არც კი დასრულებულა და ამაზე უკვე გადაცემის მეორე ნაწილში სხვა სტუმართან ერთად ვილაპარაკებთ. Თუ შეიძლება რომ შევუდგეთ აი ამ სურათის ასახვას, რა გამოჩნდა ამ პროცესზე დაკვირვებით? Პირველი ზოგადი შეფასებით ადამიანს უწყობა ცეთმა რაფეჭირმე აღმაურა თავის პოზიცია. ეს არჩევნები არის გაუარესებული არჩევნები წინა სხვა არჩევნებისგან შედარებით, რაც 2012 წლის შემდეგ ჩატარდა ცნების მართველობის პერიოდს გულისხმობ, რაც ნიშნავს იმას, რომ პრაქტიკულად არ გაკეთებულა არაფერი იმ რეკომენდაციების გასათვალისწინებლად, რასაც როგორც ადგილობრივი ისე საერთაშორისო დამკვირვებელი ორგანიზაციები უწოდებდნენ ხელისუფლება, ცენტრალურ საარჩევნო კომისიას და ჩვენ ყოველთვის ხაზგასმით ვამბობთ წინა არჩევნებზე დაკვირვებისას, რომ დიდწილად დიდწილად ის დარღვევები, რაც ფიქსირდებოდა არჩევნების დაკვირვების პროცესში, დაპირობებული იყო საარჩევნო ადმინისტრაციების არაკვალიფიცირების და არაპროფესიონალიზმის გამო და სავარაუდოდ უმეტეს სწორედ ამიტომ ხდებოდა ის თვალთაჩინო დარღვევები და არა იმიტომ, რომ ვიღაცას არჩევნების გაყალბება სურდა. და მიუხედავად ასეთი რეკომენდაციების, რომ ეს ახლობდებიყო შემდეგში და მიუხედავად იმისა, რომ თანხები ბიუჯეტიდან იხარჯებოდა ადმინისტრაციის საარჩევნო ადმინისტრაციის გადამზადებისთვის, პრაქტიკულად ჩვენ წელს ვივიღეთ გაუარესებული სურათი, სადაც კვლავ ხდებოდა სწორედ ესეთი მხარეზებიანსაც ცესკო ადამიანის შეცდომებს წოდებდა თავის გაცხადებებში. დიახ, და რაში გამოიხატება ეს არაკვალიფიციურობა თქვენი დაკვირვებით, რადგან ასე ბრძანებთ? ანუ ჩვენი დამკვირვებლების ინფორმაციით, რაც შეჭირდა შემდეგში ორგანიზაციის ანალიტიკოსების მიერ, ნამდვილად ეს იყო ძირითადად არცოდნა საარჩევნო კომისიების წარმომადგენელთა მხრიდან, თუ კენჭისყრის დღის პროცედურების, რაც გაწერილია კანონმდებლობა და აქვს ცესკოს დამოწადებული სახელმძღვანელოები და დარიგებული არის ეს სახელმძღვანელოები კომისიის წევრებისთვის, ამის მიუხედავად ჩვენ ელემენტარულ შეცდომებს ხედავდით, იგივე რეგისტრაციისა კონვერტების გადაცემისას და ზოგადად ის პროცედურები, რაც იცოდეს კომისიის წევრებმა, არ იცოდნენ ხშირად იყო შემთხვევა, რომ დამკვირვებლებს ეკითხებოდნენ და როდესაც ასეთ შემთხვევასთან არ ჰქონდა საქმე და არც დამკვირვებლებს ეკითხებოდნენ, უმეტებდნენ, უშვებდნენ ისეთ შეცდომებს, რაც იყო არა შეცდომა, არამედ დარღვევა. ამიტომაც იმდენად ბევრი დარღვევა იყო წელს უკვე, რომ კულტურა საზოგადოებასაც დამკვირვებელ ორგანიზაციებსაც თავისთავად გაუჩნდა ეჭვი, რომ ეს უკვე შესაძლოა ყოფილიყო არა არაპროფესიონალიზმი და არაკვალიფიციური დამოკიდებულება საქმისა და არცოდნა, არამედ შესაძლოა არ რაღაცა სხვა პრობლემაც. ანუ ალეკო, თქვენს ანგარიშიც ისე გთხოვდით, რომ მიკროფონი ახლოს მიიტანოთ და ნაკლებად, ხო, აი ეს ჯობია. თქვენს ანგარიშიც არის აღნიშნული
disbalansis șesar, egreț o debuli, da, oricum, disbalansis șesar, e vreodată când tu arsul tebe, samar tlebrivi termini, asta te araris, magram, e tisit, uite, asta haus, im astrom, im, se vede cu at, utolobas okmepshi, romelit arunda opilicom, disbalansis șesar, e brazit, asta ve, șenișnaft, tu cunse angarișii. Da, am văzut rom, așteptăm prima săptămână, iar rom sarcinul administrației schimbzuanele, bichimbzuanele lobavi, tu ai să arăm xolodert tipuri de tâmpiți domare, amas miat cerda mecanicul, adamianul șed stomas. Ra aris, ra unda găcete buliqo, practicul advici, mă salut neli pasuri, magram mai interesat, mai interesat, cu embrzanot, ra unda găcete buliqo, imi tu istrom dazuste buliqo. Mizezi am amgwari harvezi sta romazet cesco atxadebs rom es am tipis harvezebi ar qopila imaze met ubnebshi raodenobrivat vidres cin archevnebze iqo da ratom unda itsovdes es akhla aset akhshpotebas da ratom aris ase khazgasmuli akhla ჩვენ დაკვირვებით სწორედ ეს არის პრობლემა, რომ უფრო მეტი იყო წელს ასეთი შემთხვევები და ალბათ არის კიდეც ეს კვლევის და გამოძიების საგანი, თუნდაც საპარლამენტო კომისიის ფარგლებში არ ვიცი ეს და გამოიციოს ახლა ისი კომპეტენცია უფრო არის ამ ხარვეზების გამოძიება, მაგრამ თვითონ ცესკომაც პირველ რიგში უნდა გაანალიზოს ეს შეცდომები, რით იყო გამოწვეული და ჩვენი ერთ-ერთი რეკომენდაცია სწორედ ცესკოს მიემართება, რომ კვლავ და კვლავ, როგორც წინა არჩევნების შემთხვევაში, რომ პირველ რიგში ცესკო არის პასუხისმგებელი სწორედ ამ ხარვეზებზე და ეს თუნდაც ასახული უნდა იყოს საკადრო ცვლილებებშიც, მათ შორის გარკვეულ პასუხისმგებლობაც ცესკოს თავმჯდომარესაც აკისრია და ასევე ქვედარგოლებშიც, სადაც იყო ეს ხარვეზები დაშვებული, თავისთავად უნდა ინფორმაციის გაანალიზების შედეგად უნდა იყოს შესაბამისი გადაწყვეტილებები მიღებული. ჩვენ ჰქონდა წინა არჩევნებზე შემთხვევა, როდესაც მაგალითად ჩვენი დამკვირვებელი სცემეს ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს ერთ-ერთ უბანზე მარნეულში და როდესაც ეს ადმინისტრაციულ წარმოება დავიწყეთ ამ საქმეზე და მოვითხოვეთ დასჯა, ფაქტიურად მივიღეთ პასუხი, რომ ეს ადამიანი საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე კვლავ დარჩა თანამდებობაზე, ხა წელევანდელ არჩევნებზე ნაპირად იმყოფებოდა თუ არა არ გადაგვიმოწმებია, მაგრამ იმ საათ იმ დავისას, რომელსაც ჩვენი ორგანიზაცია მაშინ ვაწარმოებდით, მან შეინარჩუნა თანამდებობა და სწორედ ასეთი დამოკიდებულებები არის მიზეზი იმისა, რომ ვითარება არ უმჯობესდება და არ არის ადეკვატური გადაწყვეტილებები მიღებული თვითონ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. მანუელიკო, ერთ დიახ, დაასრულეთ წინადადება. დიახ. ჩვენ ამგვარად შეეხება ეს წინასაარჩევნო პერიოდსაც მოიცავს. დიახ, დიახ, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება არის ერთ-ერთი ესეთი მნიშვნელოვანი საკითხი ამ ნაწილში. დიახ, გისმენთ. ამ ვიტყვი, რომ ამჯერად ჩვენ გუშინ ჰქონდა ონლაინ პრეზენტაცია აჭარის, იმერეთისა და სამცხე-ჯავახეთის რეგიონებში, როგორც წინასაარჩევნო პერიოდის ისე არჩევნების თვის დაკვირვების შედეგები გამოქვეყნდა. ჩვენ ასევე სხვა რეგიონებშიც ვაკეთებოდით არჩევნებს, კიდევ ორი მცირე გრანტის ფარგლებში, ეს არის შიდა ქართლი, ქვემო ქართლი, კახეთი, სამეგრელო და სპეციფიკურად იდენტური მიგნებები და ტენდენციები არის როგორც წინასაარჩევნო პერიოდის განმავლობაში, ისე უშუალოდ არჩევნების დღის განმავლობაში აღმოჩენილი სხვა რეგიონებშიც. თვითონ წელს ადამიანის უფლება ცენტრს პირველად მიეცა საშუალება ბოლო წლების განმავლობაში, რომ წინასაარჩევნო პერიოდსაც დაგვირვებოდა გზელვადიანი დამკვირვებლების დახმარებით და ამან მოგვცა საშუალება, რომ მთლიანობაში გავიარე ანალიზები და პროცესი და არამხოლოდ არჩევნების დღის დაკვირვების შეჯამება წარმოგვედგინა ჩვენს გარეშე, რაც მართლაც საინტერესოც და მნიშვნელოვანიც გამოდგა იმ დასკვნებისთვის, რაც უკავშირდება არჩევნებს. კერძოდ
გავრცელებული მოსაზრება, რომ არჩევნები არ არის მხოლოდ არჩევნების დღე და არჩევნებს წინასაარჩევნო პერიოდს აქვს დიდი მნიშვნელობა არჩევნებში გამარჯვებისთვის, პოლიტიკური სუბიექტისთვის. ვფიქრობთ, რომ მართლაც მნიშვნელოვანია, თუ რა რესურსებით ხელმძღვანელობენ საარჩევნო სუბიექტები და პირველ რიგში სამწუხაროდ საქართველოში არის ეს ტრადიცია, რაც დამოუკიდებელი საქართველო არსებულ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ, რომ მართველი პარტია ყოველთვის თავს აიგივებს სახელმწიფოსთან, ხელისუფლებასთან და ეს გამიჩნდა ვერ მოხდა, წერტილი არ დაესვა ამ ტრადიციას, რომ როდესაც მართველი პარტიის წარმომადგენლები თავს უფლებას აძლევენ, გამოიყენონ ხალხის სახელმწიფოს რესურსები, ადმინისტრაციული რესურსები თავიანთი პიარისთვის. დიახ, ამაზე აღნიშნული იყო არაერთხელ, თქვენ ისიც გაქვთ აღნიშნული და მართლაც თვალში მოსახვედრია ხოლმე. წინასაარჩევნოდ თქვენს ანგარიშიც წერია, ეს წინასაარჩევნოდ მაგალითად გახშირებული ვიზიტები მართველი პარტიის წარმომადგენლების, ხელისუფლების წარმომადგენლების, ამა თუ იმ საწარმოში მშენებლობის ობიექტზე იქნება ეს თუ რა, ესეც გასაგებია, რატომ კეთება იმდენად გახშირებული, რომ ღიმილს იწვევს, უკვე იმდენად ხშირად ჩანს ეს როგორც კადრებში, ასევე ტექსტურ ინფორმაციაში, რომელიც ვრცელდება, რომ ქმნის ეს, რა თქმა უნდა, განწყობისთვის კეთდება ეს. შეიძლება იმ წუთას ვიღაცა მიფიქროს, რა მოხდა, მერე მივიდა და გამოაჩინეს, ეს ხომ რაღაც ზედმეტ ხარჯებს არ იწვევსო, მაგრამ კანონი განსაზღვრავს ყველაფერს და ამას გარდა ეს ქმნის გარკვეულ განწყობას, რომელითაც იგივდება, ვთქვათ, კონკრეტული პარტია წინასაარჩევნოდ და რაღაც ხაზგასმა ხდება ამა თუ იმ, ვთქვათ, საწარმო პროცესთან, ბიზნესის წარმატებასთან და ასე შემდეგ. Da, ეს მართლაც მნიშვნელოვანია, მაგრამ რა შეიძლება ეს? Რა არის თქვენი რეკომენდაცია? თქვენ რეკომენდაციების ნაწილიც გაქვთ, ძალიან ბევრი დრო არ გვაქვს და ამიტომ იქნება თან ისე ვთქვათ შევაყოლოთ რეკომენდაციებით საუბარში. Რა თქმა უნდა, კანონშიც არის უფრო კარგად ეს დეფინიცია საჭირო, რომ არსებობს ამ დროისთვის, თუ რა არის ადმინისტრაციული რესურსი. კანონი ნაცვლად არ განმარტავს საერთაშორისო გამჭვირვალობის განმარტებით ცენტრალურ ადგილობრივ ხელისუფლების პირდაპირ რესურსების მიმართვა, რომელიმე პარტიის ან კანდიდატის საარჩევნო აქტივობების ხელშეწყობისთვის არის საარჩევნო რესურსი და სწორედ ასეთ პარტიებს ხედავთ ძირითადად, რა თქმა უნდა, ისევ მართველი პარტიის ამ შემთხვევაში ქართული ოცნების მხრიდან, მაგალითად აჭარის რეგიონში იყო, როდესაც განათლების და მეცნიერების ქალაქის მშენებლობა, ხულოს არზმის გზის სამშენებლო სამუშაოები, პეტრას ციხის სარეაბილიტაციო სამუშაოები მოიწყვეს და დაათვალიერეს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებმა, მაგალითად ბათუმის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა რეისან კონცელიძემ, რომელიც 2016 წლიდან 2020 წლის აგვისტომდე იყო აჭარის პოლიციის დეპარტამენტის დირექტორის მოადგილე, შემდეგ მას შემდეგ დეპუტატობის კანდიდატი, არანაირი კავშირი ამ სარეაბილიტაციო სამუშაოებთან ამ ადამიანს არც თავისი წარსული საქმიანობით და არც მაჟორიტარი დეპუტატობის ამბავში მას არ ქონდა, თუმცა სწორედ ეს დათვალიერება ისახავდა მიზნად წარმოეჩინათ, რომ სწორედ აი ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატი არის ის ამ პროექტთან დაკავშირებული ადამიანი, რაღაც მშენებლობასთან, არ ვიცი, ინსულასთან და გასაგებია ხო ეს პიარის ნაწილია, მაგრამ მეორე მხრივ რა შეიძლება, ხ საინტერესო იქნება ალბათ იმის თქმა ჩვენი აუდიტორისთვის, ამგვარი ამ ტიპის ვთქვათ კამპანიისთვის რა შეიძლება აი ამ ტრადიციის, როგორც თქვენ ბრძანეთ, შესასუსტებლად მაინც სულ ესე ვერ გააქრობ ალბათ ერთი ხელის მოსმით. რა შეიძლება ამის საწინააღმდეგოდ გაკეთდეს? შესაძლებელია ასეთი ვთქვათ აი ახლა ბოლო რა მაგალითიც თქვით, იყოს თქვა დაიწეროს საჩივარი ან რაღაც თქვა რეკომენდაციებს მიღმა, არსებობს თუ არა რაიმე სამართლებრივი ნაბიჯი, რაც შეიძლება ამის წინააღმდეგ გადაიდგას?
პირველ რიგში უფრო ჩვენ ამახვილებთ ყურადღება ცნობიერების ამაღლებაზე და ეს იქნებოდა ერთ-ერთი შედეგიანი ნაბიჯი საქართველოს მთავრობის მხრიდან და საქართველოს მთავრობას დაგვაქვს სწორედ რეკომენდაცია რომ სხვადასხვა საინფორმაციო და საგანმანათლებლო ღონისძიებების გამართვის გზით რომ იზრუნოს სამთავრობო უწყებებში დასაქმებულ პირთა ცნობიერების ამაღლებაზე და ასწავლოს მათ რას ნიშნავს ადმინისტრაციული რესურსის საარჩევნო მიზნით გამოყენება რეალურად ხშირად არის შემთხვევები, როდესაც სწორედ ამ ბრმა ტრადიციის მიმდევრები არიან, როგორც ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, ისე ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლები და კარგად არ აქვთ გაცნობიერებული, რომ თავიანთი ქმედებებით, როდესაც სწორედ ამ დათვალიერებებში. ასე ფიქრობთ თქვენ? რომ არის ციან? ადგილობრივ დონეზე ხშირად არის რომ არიციან და დაბალი სკოლების წარმომადგენლებო ვინც მონაწილეობს და იყენებს ადმინისტრაციულ რესურსს ეხლა რა თქმა უნდა თქვენი პარტიის ლიდერებმა როგორცაა კახა კალაძე პრემიერ-მინისტრი და სხვები მინისტრები კი ბატონო ასევე მოძრაობდნენ ზუსტად დიახ და თუ არიციან კიდე მითუ არესი მათთვის რა თქმა უნდა მაგრამ მე გულისხმობ აი პრო რეგიონებში სადაც ჩვენ ვაკვირდებოდით არჩევნებს ისე ჩანს რომ მათ მიაჩნიათ რომ ეს ასეც უნდა იყოს მათ აქვს უფლება რომ თავს უფლება მისცენ და ხელისუფლების არა როგორც ხელისუფლების წარმომადგენელი არამედ როგორც დეპუტატობის კანდიდატებმა მოინახულონ ესეთი შენ გასაგებია დიახ და ძალიან სამწუხარო იყო კიდევ ერთი რამ რაც უკავშირდება სოციალურ დახმარებებს შესაძლოა პანდემიის ებში იყო გამოიყო სასურსათო კალათები და მოწყვლად ჯგუფებს ურიგებდნენ არ უნდა გამოეყოთ ბატონო ალეკო ჩვენ პირდაპირ გვიწერია რომ ეს არის ეს სწორედ ასე უნდა ყოფილიყო მაგრამ ამ როდესაც მაჟორიტარული დეპუტატების კანდიდატები ან მაჟორიტარული დეპუტატები უკვე არსებული გადასცემდნენ ამ რასიონკოც სახელმწიფოს ბიუჯეტიდან გამოყოფილ სიკეთეს და დახმარებებს მოსახლეობას. აი ეს იყო დიდი დაგვევა. მაშინ რატომ არ გადაეცათ ოპოზიციის წარმომადგენლებს, ოპოზიციის მაჟორიტარული დეპუტატობის კანდიდატებს, რომელთა ნაწილი არანაკლებ პატივსაცემი ფიგურა იყო. კი და მათ აკრძალულია მათ შორის ხო? გასაგები ამ პერიოდში მათ ჩაეთვლებოდათ პირდაპირ გაუფორმდებოდათ მოსყიდვად. ამ ტიპის დარღვევა და ამ შევლის მოსყიდვა. ანუ ალეკო, სულ ცოტა დრო გრჩება რამდენიმე წუთი დასრულებამდე საუბრის. ერთ-ერთი ჩვენი მაყურებელი გეკითხებათ, ვინ აფინანსებს თქვენს ორგანიზაციასო? შემდეგ თქვენს ორგანიზაციასაც და მგონი ჩვენც ერთბაშად მოგმართავს ნაციონალური მოძრაობის სექტ თქვენი ბატონო ალეკო, თქვენი ადამიანების დამსახურება ასეთ სულ დღეში როა ქვეყანაო. იგივე მაყურებელი ნაციონალური მოძრაობის სექტის წარმომადგენლები ხართ, ძირს უთხრით ქვეყნის განვითარებას. სოროსის ინსტიტუტის დაფინანსებული ტელევიზია და არასამთავრობო ორგანიზაცია, ხო? არ შემეშალა ერთად მოგმართავს, თქვენ თქვენს ნაწილს უპასუხეთ, მე დავტოვებ უპასუხოდ, რა თქმა უნდა. ვინ გაფინანსებთ ეს ამაზე პასუხი? ხო, სწორედ პირველ რიგში ამ პროექტის დაფინანსებას საუბარზე ვიტყვით, რომ ეს ახალში მომზადდა შავი ზღვის ფინანსური მხარდაჭერით, რომელიც წარმოადგენს ამერიკის შეერთებული შტატების გერმანულ მარშალის ფონდის პროექტს და გამჭვირვალეა ჩვენი დაფინანსების შესახებ ინფორმაცია, ყოველთვის ვაქვეყნებდა ანგარიშს, ყოველთვის აქვს ინფორმაცია თუ მისი ფინანსური მხარდაჭერით მზადდება. ეს უბრალოდ ჩვენ შეიძლება ამ შემთხვევაში უნდა დაუბრუნდეთ ისევ გადაცემის და დასაწყისში თემას. როდესაც ისე შეშფოთება გამოხატეთ თბილისის ადამიანის უსაფრთხოების ორგანიზაციებმა და ეს არ არის სიახლე, როდესაც ესეთი მესიჯები გვესმის სამოქალაქო სექტორის წინააღმდეგ ბოლო დროს ძლიერდება ნეგატიური და ზოგჯერ აგრესიული რიტორიკა და ხშირად ეს რიტორიკა პირდაპირ იმეორებს გზავნილებს რუსეთიდან, რომ დასავლეთი კი არ ეხმარება ქვეყანას თავისი მხარდაჭერილი პროექტები დემოკრატიის გასაძლიერებლად. არამედ დასავლეთს აქვს რაღაცა სხვა ბნელი მიზნები და სწორედ ახლა ეს შეკითხვის რიტორიკაც სამწუხაროდ რაც სოციალურ სელში მატულობს და დავაკვირდება სამწუხარო რომ ხელისუფლების წარმომადგენლებიც უკვე ხშირად იყენებენ მსგავს მესიჯებს, როდესაც არასამთავრობო ორგანიზაციების წინააღმდეგ
ილაშქრებენ ეს ამიტომ არის რომ შემდეგში უკვე თვითონ საზოგადოებაც იმეორებს იმ ოსმენილ ფრაზებს რაც ესმის ტელევიზიიდან. ხო, ეს უკავშირდება პოლიტიკურ გემოვნებასაც არ აქვს ახალ მნიშვნელობა, ამ ჩვენ მაყურებელს და მსმენელს ვერ ავუკრძალავთ ამ ტიპის გამოხატვას, რომელიც ახლა რაღაც გამოხატვის ნორმებში უნდა ჯდებოდეს, ეთიკურ ნორმებს უგულისხმობ და დღეს ჯერჯერობით მწყნარად ვართ ამ თვალსაზრისით. თქვენი ერთ-ერთი რეკომენდაცია და უნდა დავასრულოთ უკვე 2-3 წუთში საუბარი, შეეხება იმას, რომ გაიზარდოს მანძილის ლიმიტი, რომელშიც არ უნდა ესე ვთქვათ მოხდეს სამორჩევლის გადაადგილების ფიზიკურად შეფერხება. რას ნიშნავს ეს, რომ განმარტოთ თუ შეიძლება? კოდექსში ცვლილებას ითხოვთ, რომ შენობიდან 100 მეტრის რადიუსში არჩევნებზე გამოცხადებული სამორჩევლის გადაადგილების ფიზიკურად შეფერხება აიკრძალოს. გულისხმობთ, რომ აი თქვათ ვიღაც გადამიდგეს და რაღაცები მკითხოს, თუ რას გულისხმობთ? დიახ, ეს იყო ხო, ჩვენ ვხედავდით, რომ წინა არჩევნებზე თქონდა ეს რეკომენდაცია, რომ მიუღებელი იყო პარტიების, განსაკუთრებით კი მართველი პარტიის კოორდინატორების და რეკომენდაციების ქმედებები, როდესაც პრაქტიკულად ზეგავლენა ახდენდნენ ამომრჩეველზე, ამოწმებდნენ სიაში თავიანთ ძიებში და ეკითხებოდნენ ასევე რიგ საკითხებზე და თავისთავად ზეგავლენა ახდენდნენ ამ ჩევის ნების გამოხატვაზე და შესაბამისად მივახცეთ ამ ჩვენი რეკომენდაციებით იმას, რომ საარჩევნო კოდექსში განხორციელდა ცვლილება 25 მეტრის რადიუსში აიკრძალა სწორედ ამ ამომრჩევლის გადაადგილების ფიზიკური შეფერხება სწორედ ამ კოორდინატორების და აგიტატორების მხრიდან, თუმცა ჩვენ ამარჩევნებზე ვნახეთ, რომ გარკვეული შედეგი, მცირე შედეგი ამან მოიტანა, მაგრამ არ არის საკმარისი ეს 25 მეტრიანი რადიუსი და საჭიროა ალბათ უფრო ამის გაზრდა. ძირითადად ჩვენ ვხედავთ, რომ საარჩევნო უბნები არის უფრო სკოლის შენობებში, თავის რომელსაც თავისი ეზო აქვს და ვფიქრობთ, რომ ამ ეზოსში საერთოდ თუ აიკრძალება ასეთ, ანუ 100 მეტრის რადიუსში დაახლოებით თუ აიკრძალება ამ მრჩევლის გადაადგილების შეზღუდვა, მათი გაჩერება ამ კოორდინატორების და აგიტატორების მხრიდან, უფრო გაუმჯობესდება და უფრო აღმოიფხვრება ის პრობლემა, რასაც ხედავთ. გასაგებია, 15 წელია, რაც ასეთი ტრადიცია არის დამკვიდრებული. მანუალეკო, რაიმე ძალიან მნიშვნელოვანი თუ არ კითხეთ, ბრძანეთ და დავასრულოთ საუბარი. ძირითადად მე მგონი ყველაფერს შევეხეთ. ხო, თემა შევეხეთ. ერთი დაგვრჩა, რომ სამცხე-ჯავახეთში იყო ძალდობრივი ინციდენტები და ეს კავშირდება პარტიასთან აფილირებულ ადგილობრივ პოლიტიკოს ენზელ კოიანსა და ასევე სამბელ პეტროსიანს შორის და დაპირისპირებას, და ეს წლები გრძელდება. ჩვენ ნახეთ ასევე წინა საჩვენ პერიოდში, რომ იარაღით ხელში ეს ენზელ კოიანი და ამ შემთხვევას აწყობს არანაირი რეაგირება. ხო, ეს არის კიდევ უფრო მნიშვნელოვანი, ხო. და ესეთ ალადობრივ ინციდენტები წინა საარჩევნო კარემ საარჩევნო პერიოდს ხათი აზიანებს და მით უფრო შემდეგში არჩევნების დღეზეც გავახდეს. ეს ერთ-ერთი სამწუხარო ტენდენცია. ხო, არაერთი იყო ძალადობრივი ინციდენტი სამწუხაროდ. მართლა ძალიან დიდი მადლობა ალეკოცკიტიშვილს, ის გახლავთ ადამიანის უფლებათა ცენტრის აღმასრულებელი დირექტორი. ვლაპარაკობდით ამ ორგანიზაციის მიერ გამოქვეყნებულ ანგარიშზე არჩევნების მონიტორინგისა რამდენიმე რეგიონში.